მოგესალმებით, მეგობრებო, განვახორციელებთ C# შესწავლას და დღეს მინდა რომ შევასრულოთ რამის დავალებები, რომლებიც ასე ვთქვათ, წინა ლექციებში ქონდა გასაკეთებელი, ერთად გავიაროთ და ნახოთ როგორ სრულდება ისინი. რამდენიმე გაკვეთილს მიუძღვნი ამ ასე ვთქვათ დავალებების შესრულებას და ცალკე პლეილისტს გავაკეთებ YouTube-ის არხზე, რომ ასე ვთქვათ ორგანიზებულად იყოს ასე ვთქვათ ეს ჩვენი დავალებები მოთავსებული შიგნით. Შეგვიძლია ნებისმიერ მომენტში იხილოთ. მოდი დავიწყოთ. პროექტი შევქმნათ ნულიდან და როგორც ერთ-ერთ გაკვეთილში გქონდა საუბარი, როცა განვიხილავთ ერთ solution-ში რამდენიმე პროექტის მოთავსებას, აი მაგ პრინციპით გავაკეთოთ და დავაორგანიზოთ ჩვენი ასე ვთქვათ დავალება და ერთ solution-ში მოვაქციოთ დავალებები, რადგან რამდენიმე გაკვეთილის ასე ვთქვათ დავალებები უნდა შევასრულოთ ერთიანად. აქედან გამომდინარე, გავაკეთოთ ახალი პროექტი, რომელსაც დავარქვით homework. Შევქმნათ პროექტი. ეს იქნება კონსოლური აპლიკაცია .NET Core-ისთვის და მიუთითოთ ლოკაცია. დესკტოპი. პროექტს დავარქვათ ანუ ასე ვთქვათ იმ გაკვეთილის სახელი, რომლის დავალებასაც ვასრულებთ და სულ სამი დავალება უნდა შევასრულოთ დღეს, ანუ სამ თემა უნდა დავფაროთ. პირველი იყოს მეექვსე გაკვეთილი, პირველი დავალება შეეხება თემას, რომელიც ჩვენ განვიხილეთ მეექვსე გაკვეთილში და ეს იყო კონსოლიდან მონაცემების შემოყვანა. ამიტომ დავარქვათ პროექტ homework for lesson 6 და solutions ერქვას homework. Homework for sharpen dev. მოდი გავუშვათ. დავნახოთ რა იქნება. აი გავუშვით და არის ერთი solution-ი, სადაც არის ერთი პროექტი. Homework საშინაო დავალება მეექვსე გაკვეთილისთვის. ეს დავშალოთ, ეს hello world-ი არ ჭირდება. დავამატოთ კიდე ერთი პროექტი. იგივე .NET Core-ის აპლიკაცია, იგივე solution-ში ვართ და შემდეგი უნდა იყოს შემდეგი დავალება უნდა იყოს მეათე გაკვეთილისთვის, ხო? სკრინებად მაქვს ამოღებული, რომ ასე ვთქვათ, არამერიოს ამას დავარქვათ homework for lesson 10. და შევქმნათ ეს პროექტიც. და კიდე ერთი უნდა იყოს მე-15-ე გაკვეთილის, ან ბოლო დავალება წინა გაკვეთილზე, რაც მოგეცით ის. შევქმნათ პროექტი იგივე და სახელი ერქვას homework for lesson 15. ეს არ გვჭირდება. ესე ჩავკეცოთ და დავაყენოთ ისე, რომ ავტომატურად მიხვდეს რომელ solution-ზე, რომელ პროექტზე ვდგავართ, რომ გაშვების დროს ხელით მიდითება არ დაგჭირდეს. გავხსნათ properties და current section. გადავიდეთ მეექვსეზე და დავიწყოთ, ხო? და მოდი გავხსნათ ის სურათი, რომელიც შენახული მაქვს და ნახოთ, რას გვეუბნება მეექვსე დავალება. შექმნით პიროვნების სარეგისტრაციო ფორმა კონსოლში, სადაც მომხმარებელს თხოვთ, რომ შემოიყვანოს შემდეგი მონაცემები: სახელი, გვარი, მამისახელი, პროფესია, საყვარელი ფილმის სახელწოდება. მოდი დავიწყოთ. მოდი დავიწყოთ და შევქმნათ console write line-ი, სადაც გავაგებინოთ მომხმარებელს რა უნდა გააკეთოს და დავწეროთ ესეთი რაღაც: your first name.
first name-ი, ანუ სახელი ვიცით რომ ის არის. ტექსტური ტიპის მონაცემის შესაბამისად ტექსტურ მონაცემის შენახვისთვის ვიყენებ string ტიპის სვლადებს. ხო, ამიტომ შევქნა string-ი. დავუკვათ first name-ი. Და აქ შევინახოთ console readline-ი, ანუ ის, რასაც მომხმარებელი შემოიყვანს კონსოლიდან, ანუ მის სახელს. მის სახელს. მოდი გავუშვათ და ვნახოთ. კი ბატონო, ანუ შემოიყვანს ჩვეულებრივად მომხმარებელი თავის სახელს, მაგრამ უფრო ლამაზი იქნება, მე მგონი თუ იგივე ხაზიდან ასე ვთქვათ გააგრძელებს და არა ცალკე ხაზზე ჩამოიტანს. ამიტომ ჩვენი console write line-ი console write-ად გადავაკეთოთ. აქ დავწოთ ორი წერტილი და გავუშვათ. ხო, ისე უკეთესია. თუ დავარქვით გიორგის მაგალითად, ეს იქნება გიორგი. კი ბატონო. იგივე მოთხოვოთ console write. Last name strings located last names from the swine definition was console read line analogivat mohteba as it got pronunciation shemogan agretwe told mamis sakhelis shemoqanas console write your father's name იქ ვინაიათ ხდება და თხოვთ პროფესიის შემოყვანას, ხო? პროფესია და საყვარელი ფილმის შემოყვანას. ნუ დავაკოპიროთ პირდაპირ, უფრო ჩქარა დავწეროთ და აქ იყოს job occupation, ანუ პროფესია. ბატონო, იგივე დავაკეთოთ your favorite movie. დაუკვირდით სვლადს, როცა ვქნით სვლადს, როცა ვქნი, ასე ვთქვათ, სვლადს შექმნას ვიწყებ პატარა ასოთი, მაგრამ თუ ასე ვთქვათ, სხვა სიტყვა მოძდებს ისეთი სიტყვა, რომელიც ასე ვთქვათ, ამ სვლადის ერთი სიტყვის ნაწილი არ არის, ანუ favorite movie, ორი სხვადასხვა სიტყვა არის, ხო? შესაბამისად, როცა ვქნით სვლადს, კარგი პატერნი არის და კარგი ასე ვთქვათ ხელწერა არის და ესე არის მიღებული სვლადს როცა ვქნით აუცილებლად უნდა დავიწყოთ მისი შექმნა პატარა ასოთი. აქედან გამომდინარე ვიწყებთ სვლადის შექმნას პატარა ასოთი, თუ მას გვერდზე მოსდევს მეორე სიტყვა იმას წერ უკვე დიდი ასოთი. Ну შეგვიძლია C# ესეთ რაღაცას გავაკეთოთ favorite movie, შეგვიძლია ესეც დავწეროთ, თან ქვედა ტირით გამოყოთ ერთმანეთისგან განსხვავებული სიტყვები. მაგრამ ну ესე მომწოს დაწერა და ესე უფრო მიღებული არის C# sharp-ის სინტაქსის მიხედვით. Ну აგრეთვე თუ ასე ვთქვათ ერთი სიტყვისგან შედგება ჩვენი სვლადი, მაგალითად occupation, უბრალოდ პატარა ასოთი ვიწყებთ ამ სიტყვის დაწერას და წერთ. მიხვდით ხო? Ну first name და last name ერთი სიტყვა არის, თუ არ მეშლება თუ ჩემი ინგლისური ცოდნა არ მატყუებს, ასე ვთქვათ, მე მგონი first name და last name ეს ერთად იწერება. მაგრამ არა, ამას ახლა არსებით მნიშვნელობა. Ну, მოდი ნახოთ რა გამოგვივიდა, ხო? გავუშვათ კონსოლს და ნახოთ როგორაც გვეუბნება ჩვენი პროგრამა. გავუშვით კითხოს სახელის შემოყვანა. შემოყვანა დავუშვათ გიორგი. გიორგაძე. გიორგაძე. მამის სახელი იყოს დავითი. მაგალითად. პროფესია. software developer-ი. საყვარელი ფილმი მოკალი ბილი.
აი შეივსო, ასე ვთქვათ, ყველა ეს მონაცემი, რომელიც ჩვენ მოთხოვეთ ჩვენ მომხმარებელს, რომ შეივსო და კონსოლში ასე ვთქვათ, გამოჩნდა. მაგრამ არ დაბეჭდილა კონსოლში ისე როგორც ჩვენ გვინდოდა. მოდი ახლა ეს პრობლემა მოვაგვაროთ და ასე ვთქვათ, დაუბეჭდოთ ისე როგორც მომხმარებელს, ისე როგორც დავალებაში ვართ მოცემული. მონაცემების ბეჭდვისას მინდა ახლა გაჩვენოთ ერთი ტექნიკა, რომელსაც ეძახიან ინტერპოლაციას. რა არის ახლა ინტერპოლაცია? ჩვენ ვისწავლით კონკატენაცია რას ნიშნავდა, ანუ როცა ვბეჭდავთ მაგალითად ერთი ნებისმიერი strings, თუ ავიღებდით და გვერდზე დაუწერდით პლუს და მიუდგავდით მეორე strings, დაბეჭდვისას გამოიტანდა მას შეერთებულად, ხო ესეა? ეს ვიცით უკვე, ამას რქვა კონკატენაცია. ეხლა ნახოთ დაახლოებით იგივე რაღაცას აკეთებს, მაგრამ უფრო ლამაზად და კარგად და ჩასაწერთა სინტაქსურად უფრო მარტივი არის, ამას ვეძახით ინტერპოლაციას. მოდი ახლა დავუბრუნდეთ კონსოლში ინტერპოლაციის ეს ჩვენი მონაცემები ინტერპოლაციით დავუბრუნდეთ, ასე ვთქვათ. Test console write lines და აი ამ ორმა ბრჭყალების გარეთ, სადაც ტექსტი უნდა ჩავწეროთ და string მონაცემი უნდა შევიძინოთ, ვსვათ დოლარის ნიშანს. რადგან დავსვით დოლარის ნიშანი, ასე ვთქვათ, ჩვენი პროგრამა ავტომატურად მიხვდა, ხო? C#-ში და ასე ვთქვათ, Visual Studio ავტომატურად მიხვდა, რომ ჩვენ ინტერპოლაციის გამოყენება გვინდა. აქედან გამომდინარე ესეთი სინტაქსი მონაცემთა ჩაწერისა ცოტა განსხვავებული არის, ვიდრე აი ჩვეულებრივ, ასე ვთქვათ, ეს ჩვეულებრივ ბრჭყალებში რომ გამოვიტანოთ მონაცემების string სახით. მოდი ახლა ნახოთ რა არის მათ შორის განსხვავება. დავუსვათ დოლარის ნიშანი და უფრო ლამაზი ჩანაწერი რომ გამოგვივიდეს, დავწეროთ ესეთი რამე. First name ორი წერტილი, გავხსნათ ფიგურული ბრჭყილები და დავკეტოთ და ამ ფიგურული ბრჭყილების შიგნით ჩავწეროთ უბრალოდ სვადის სახელი. მიხვდით, ხო? ამის შემდეგ დავწეროთ last name-ი. დავხსნათ ფიგურული ბრჭყილები და აქ ჩავწეროთ last name. ანუ მიხვდით, ხო, რას აკეთებს? ანუ first names დაწერს როგორც text და last names და უშუალოდ გამოიტანს იმ სვლადში შენახულ მონაცემს, რომელიც ასე ვთქვათ, მომხმარებელმა შემოიყვანა. თუ first name-ში შემოყვანილი მონაცემი იქნება გიორგი, დაწერს ესე, რომ first name-ი არის გიორგი, last name-ი არის გიორგაძე და ასე შემდეგ. მოდი გავავრცელოთ. მამის სახელს ნუ გამოვატანებთ. გამოვატანოთ ესეთი ტექსტი you are occupation and your favorite movie his favorite movie. უბრალოდ რაც შემოიყვანა მონაცემები, ის მონაცემები გავუშვა. მოდი გავუშვათ და ნახოთ რა იქნება. გიორგი იყავს ისევ გიორგაძე. დავითია მამის სახელი. software developer-ია და ჰიუბილი უყავს. და აი აქ ხედავთ რომ დავიწერე ესეთ რაღაც. First name-ი გიორგი, last name-ი გიორგაძე. ცოტა ცუდად დავწერე, ხა ცოტა გავალამაზებთ ამ ჩანაწერს. You are software developer and your favorite movie is Kill Bill, ხო? ანუ მიხვდით რა პრინციპითაც მუშაობს. ანუ ეს string ტიპის ფერში ჩაწერილი, ასე ვთქვათ, ეს ტექსტი იქნება უბრალოდ string-ი, რომელიც გამოგვაქვს აი ფიგურულ ბრჭყილებში გადაცემული მონაცემები
იქნება იქნება უშუალოდ სვლადი. ანუ მათ ერთნაირად კომბინაცია და შესაბამისად არ გვჭირდება ჩვენ ეს პლუსის სიმბოლო დავსვათ ყოველჯერზე და კონკორდანციის ტექნიკას მიმართოთ. ჩვეულებრივად წერთ და ასე ვთქვათ, უფრო გამარტივებული და გალამაზებული ჩანაწერი არის. მოდი ცოტა გავალამაზოთ ეს ჩანაწერი და შევხედოთ ისე როგორ გამოვა. ну ერთ ცალ პლუს დაინახავდით აქ, ეს პლუსი ასე ვთქვათ, იმიტომ რომ დაჭდა აქ, რომ მე აქ ერთ ხაზზე ანუ აქ აღარდა მეტია ეკრანზე და ჩამოვიტანე შესაბამისად, როცა ჩამოგვაქვს ახალ ხაზზე სხვას პლუს, ხო? ანუ ჩამოვიტანო, აი აქაც ხედავთ, რომ დასვა პლუს. მოდი ახლა გავალამაზოთ ცოტა ეს ჩანაწერი და ისე გამოვიტანოთ შედეგი კონსოლში. ანუ ინტერპოლაციის პრინციპს მივხვდით და მთავარია რაშიც მდგომარეობს. Ну, рад гвезера. Вот დავშალოთ ის მთლიანად და დავწეროთ ესეთი რაღაცა. კონსოლში გამოვიტანოთ. აი ესეთი ხაზები, უფრო ლამაზი ჩანაწერი გამოვიდეს და ავაწყოთ ესეთი წინადადება. წარმოვიდგინოთ, რომ ეს ადამიანი რეგისტრირდება, დარეგისტრირდა საიტზე, მას შემდეგ რომ შემოიყვანა მონაცემები და გამოვიტანოთ ესეთი ტექსტი. Welcome. First name. Last name. We are happy to see. Occupation on our website. That our shot. შემოვა სახელი გიორგი, გვარი გიორგაძე, დავითი, software developer. Your favorite movie არის Kill Bill, ხო? და აი ესე ტექსტ გამოუტანს, რომ გამარჯობა გიორგი გიორგაძე და აქ დავინახეთ, ხო? ანუ welcome. First names და last names ვიყენებ აქ და ანუ ამ first names-ზე და last names-ზე ავტომატურად დაждდება ის მონაცემები, რომელსაც მე შემოვიყვანა ამ სვათში. კეთილი იყოს, ანუ მოხარული ვართ, რომ თქვენი პროფესიის ადამიანი, ანუ occupation-ში, რასაც მიუთითებს, ასე ვთქვათ, შემოვიდა ჩვენ საიტზე. We are happy to see software developer on our website. აი ეს იყო სურათი, უნდა გაიკეთებინათ. მართალია, ასე ვთქვათ, ეს ტექნიკა არ ვიცოდით, მაგრამ კონკორდანციის პრინციპითაც ანალოგიურად შეგვიძლია იგივეს გაკეთება. უბრალოდ ამ შემთხვევაში მე კონკორდანცია არ გამოვიღენე, იმიტომ რომ წინა გაკვეთილებს ჩვენს გავლილი ქონდა და გამოვიყენე ეს ტექნიკა, რათა მენახებინა, რომ უბრალოდ რაღაცა ახალიც მომეცა თქვენთვის და მესწავლებინა. ესეთ ჩანაწერი, ესეთ სინტაქსი უფრო მომწონს მე, უფრო მარტივი ჩასწერია და უფრო ხშირად ვიყენებ ხოლმე. მაგრამ თქვენი სურვილის მიხედვით შეგიძლიათ კონკორდანციას გამოიყენოთ. კარგი, სურვილის იყო მეექვსე დავლებაში, რაც უნდა გავაკეთებინა, საკმაოდ მარტივი იყო. მეთანხმებით ალბათ და დავიცი. აგიცურებ წარმატებებს.